მოგესალმებით, ვიდაბირეთებს შემოშაობას იწყებს მე წერტის საინფორმაციო სამსახური თქვენ უყურებთ ახალს 12 საათზე სოსოგაციებისთან ერთად. Dacă finanțul poliției ucrainene și emoțiile lobby spraude bitpont, comagi și uamt gomul lobby mirebuli, dahmare biscamul gușin sagamos, huti peri ucrainene și emoțiile lobby legalize bispraude bit, finanțul poliției și daibares. Tenis sumbazes, nodar sumbazes, da Alexandrim și dobazes, sami sa atiscan molobe și githavnen, tina ceaciu asta, tatia gelașulski, savare o dot resta githavnen, matut schoicim copii sacartol, smokala kebiscan, pont comagi sta recomandații, finanțul i dahmare bamires. Dacă tu de angam sulimo kala kebiscan, schade bit githavit zirit adat, pont sa de maciori surtirte bașe heboda. Ia metrevelist, mitheli supleba, olne, irat stilopsrom, pondba, vergana, horcielos, kuelmok, medebatum, sarse, bobsum, ravali, samartle, privic, zarumlitac, kacirobul, mokala, kevše, odzliet, tahmari, bami, ronda, zustat, erter, timatkani, emigrante, bismir, gadmoris, ulitahebi. Europidan cartelma calbatonma titon moicloda, ce-i gamoguizana, asoci euro. Șeizleba am formulireba și ceaș des. Este dahmareba asociat cu canonul șemosavlebis legalizația și s-a identificat cu nitroiesari cu canonul șemosavali. Rasa cu irulia, da, este o zalian didi psihologii uri stresi, unde gândesc. Dacă it fost procedura o ceaule brui standardul formit, este tisek it hobby trust, armat gen șemosavlebi, am o jahis, rodismi martes pond comax, ramot hovnit, șemdgom rodismi restanha, da, se șemde. Este da barebis șinarsi, rogorici, o metrolepsi mazero, escola perim sahurba imazero, este da mie nebita șinonda, muahtina namice. Ola, თავისთავად ეს უკვე არის დარღვევა. Ხელ მოქმედება არის დასჯადი ჩვენს ქვეყანაში და არ გვაძლევენ საშუალებას დავეხმაროთ იმ მოქალაქეებს, რომლებსაც ელემენტარული საარსებო წართო ხელისუფლება. Ელემენტარული გზის ფული არ ქონდა ადამიანს, რომ დაკითხვაზე მოსულიყო და მივარდნენ სახლში სამნი, ყოველგვარი მისამართიც კი არ უკითხავთ, იმდენად ყველაფერი იციან და შესწავლილი ყავთ თითოეული ადამიანი, მივიდნენ სახლში დაადგნენ, რომლებსაც ორდერიც არ ქონდათ გამოწერილი დაკითხვის. Pont comagis moțodeba helisupleba, șetc desketili sac misina, degusamart lobrzola, radgan, kuelmukmedeba sinvera periagudgeba. Amisas reb comagis sa, cevreb matresca martul preskonferencia zeganes hades. Matit mit pondi nebismerit, inagdego biscața, vismiu hedavadu comagis canshoebuli politicuri și hedule biscone, mokalakista mimartas mat, tamama ceuvert nenim mokalaketarit, stromle matsuke, mimartes comags. Dabareba poliția și dat camuțările, dar eu bine budem. Este aristalie și urat copeli, kmede, baheli, suplebi, sucrida, imit omrom, mucarist, onit, ibareb de namucala kepsta, eu bine budem rom, tu argamuț had debit, sastrapot, mașini, ce întuit în nouă, tăți argigant. Ჩვენ რა თქმა უნდა მაშინვე მივიღეთ ზომები ადვოკატებთან ერთად, ტელევიზიასთან ერთად მივედით მათ მხარდასაჭერად და მე მინდა საზოგადოებას ვუთხრა რომ ფონდი კომაგი არ მომკვდარა, იგი განაგრძობს მოქმედებას. მიმართავ კიდევ დანარჩენ საზოგადოებას რომ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ადამიანი გამოუშვეს უკანონო სამსახურებიდან მათი განსხვავებული აზრის გამო. მე მინდა მიმართო ამ მოქალაქეებს რომ მომართონ ფონდ კომაგს, ჩვენ გავაგრძელებთ მათ დახმარებას. Are să-mi tăru băbă lobistur companie ebtan, tăru bisada bidzina Ivanișulis, Helșegrule bebze informația gamă o cărnes. Internet site Civil Gis mier gavțele buli informații tirgovarum. Sakartolos tăru băsumțire milion ruă asoțtatia tas americul dolar suhtis, Washington și mokmed lobisteps. Mat mier gasat zavim am sahure bă moițav strategiul urcevebs, mxardaceras comunicații speroși. Lobistur sakmianu băsta sam tăru bă urtier tăb ebtan dagavșire bul mom sahure băs. Asave dahmare băs cine sarce unu sakit ebtan dagavșire bit agnișnulia, ahal gazda juristebis sarteșoristo gamgiru alo bisada samart Leni Arșonebis, ertobliu Ganshadebeși. Arsamtorobis Ganshadebit, Bidzina Ivanișului, Rogorcean, Samžamat, Tueși, Samasia, Tasamericul, Dolar, Zemet, Suhtis, Othlobistur, Pirmas, Takirabibuli, Compania, Bismovale, Bebimoicaus, Americis, Congresis, Ada, Prezident Obama's administrație, Sertalobi, Rebas, Medis, Monitoring, Sanda, Informații, Smozebas, Medias, Tanurti, Ertobis, Ciprului, Sașoale, Bebit, Campanii, Sarmoibas, Macioriș, Videorgole, Bisada, Documenturi, Pilme, Bismom, Zadebasta, America și Europa, Sada, Sakartul, Șimhardem, Certak, Seli, Șeknas, Socialuri, Medii, Sada, Webgurdi, საშუალებით აღნიშნულია განცხადებაში. Არასამთავრობოები მიიჩნევენ, რომ როგორც საქართველოს მთავრობამისე ბიძინა ივანიშვილმა საჯარო უნდა გახადონ ლობისტურ კომპანიებთან დადებული ყველა ხელშეკრულება და არ უნდა დაუშვან აღნიშნულმა საქმიანობამ გადაჭარბებული გავლენა მოახდინოს საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე.
Lobistori companie bistakira bisakit xegan schade besaket eptina xideșeli escola peri mașinda iscorat tertmeti drisgan molubeși bank cartușina gudec pirda peri mnișno lobici turmi mim dinare obdat schade bis cartuli otsne bis lideri. Xideșel mai național rimadrau bis lobistori companie bzeci sa obrada mnișnarom. Am politicur zala ziarom xolot concretuli companie biare medus xoeci agredite bolisa cartolos diplomati uri corpusit mușiaus. Isuet mitxoala șase ba mischel secule bebs xeli ușro bisabcios divani gigabogeria atzers da pul sahum zipo xarjaus. Xideșel განცხადებით მართველი გუნდის ლობირები დაკავებულები არიან უცხოეთში აგრეთებული საქართველოს საელჩოები და არსებობს ამის მტკიცებულებებიც. Ჩემები. არასოდეს არ დაგვიმალავს რომ ლობისტური კომპანიები არის აყვავს დაქირავებული, ყავს დაქირავებული ბატონ ბიძინას, ეს ყველაფერი დაიწყო ბანკი ქართუთი, დაიქირავა ბანკმა პირველად ბატონმა ბიძინამ უფრო სწორედ საბანკო ურთიერთობებისთვის ამერიკაში კომპანია, არა ლობისტური, არამედ საადვოკატო. ზუსტად რამდენი არის თანხა რომელსაც ამ საქმისთვის იხდის ვინმე მე არ ვიცი, ეს შეუძლებელია რომ მივიცოდე, იმიტომ რომ ეს ძირითადად დამოკიდებულია შესრულებულ სამუშაოზე. საინტერესოა ნაციონალური მოძრაობის ლობისტური კომპანიების საქმიანობა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მორიგჯერზე ცდილობენ რომ ყოველას თვალშინაც არის შეაყარონ საქართველოს მოსახლეობას, აუდიტის სამსახურს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ამბობენ რომ თითქოს ეს ლობისტური კომპანიები ქართული სახელმწიფოს ინტერესების სამსახურისთვის არიან დაქირავებული, მარტო ისინი კი არა. Საქართველოს ყველა საელჩო, პრაქტიკულად ყველა საელჩო ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოყოლებული და ევროპული სახელმწიფოებით, თავად ევროკავშირში საელჩოთი დასრულებული, ასევე ერთი კაცის და ერთი პოლიტიკური ძალის პიარით და ლობირებით არიან დაკავებული. Companiei, რომელიც ემსახურებიან სახელმწიფოს ინტერესებს იმისათვის, რომ უფრო სწრაფი, უფრო ინტენსიური და უფრო ეფექტური გახდეს საქართველოს ინტეგრაცია შუაატლანტიკურ ალიანსში და საქართველოს ინტეგრაცია ევროკავშირში. რა შეეხება ბიზნესმენების ლობისტურ კომპანიებს, ამ ლობისტურ კომპანიებს თავური მიზანია ზიანი მიაყენონ საქართველოს. თუ ჩვენ გვახსოვთ, მათი მოქმედებები კონკრეტულ ადამიანებთან ცდილობდნენ დაერწმუნებინათ ეს ადამიანი, რომ მაგალითად შეწყვეტილი იყო შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობა. ამიტომ ბიზნესმენები თავის ფულს, რომელიც ნაშოვნია რუსეთის ფედერაციაში, ჭოთი ხენებს იმისათვის რომ მაგალითისთვის კონკრეტულ მაგალითებად ამერიკამ შეუწყოს დახმარება საქართველოს. Კომპენსაციები პოლიტიკური ნიშნით და არასწორად დათვლილი ზარალი კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ქართული ოცნების საგარეჯოს მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატმა დღევანდელ ბრიფინგზე ისაუბრა. ხიდაშელის განცხადებით მოსახლეობისთვის კომპენსაციების დარიგება პოლიტიკური ნიშნით განისაზღვრება და ოპოზიციურად განწყობილი დაზარალებულები ხშირად სიაში ვერ ხვდებიან. დეპუტატობის კანდიდატი ამბობს, რომ მოსახლეობა აღშფოთებულია და დახმარებას ითხოვს. დინა ხიდაშელის განცხადებით 1 ოქტომბრიდან ქართული ოცნება იღებს ვალდებულებას, რომ გლეხებს სრულად აუნაზღაურდება ზარალი და ყველა გლეხი მიიღებს კომპენსაციას. საგარეჯოს რაიონის რამოდენიმე სოფელში არის ერთი და იგივე სიტუაცია, როდესაც ადამიანები საუბრობენ სამ ძირითად პრობლემაზე. Პირველი ის, რომ კომპენსაციების გადახდა ხდება პოლიტიკური ნიშნით. ადამიანები ამბობენ, რომ მათი ზარალის აღრიცხვა მოხდა არასწორად, არაადეკვატურად და არაპროპორციულად მიღებული ზარალისა. მესამე, ყველაზე უფრო პრობლემული და მნიშვნელოვანი რაც არის, ძალიან ბევრ მოსახლეს 4 სოფელში მინიმუმ, საიდანაც ჩვენ გვაქვს მთელი სიები ამ ადამიანების, რომლებმაც ხელი მოაწერეს პეტიციებზე. 4 სოფელში ამბობენ, რომ მათ ისინი უარით გამოისტუმრეს იმის გამო, რომ უთხრეს, რომ თქვენი ვენახი სინამდვილეში წინასტიქიის დროს დაზარალდაო. Politicuri partiebis reitingebi dges gaxdeba tsnobili NDI-s sakartvelos ofisis khamzvanelis Luis Navaros ganzkhadebit klevis mikhadvit mosakhleobis 3/4-ts kartuli otsnebis gegmebis shesakheb informatsia araqs. Asve nakhvermaris is khelisuflebis gegmebis shesakhebats. Akidan gamudinare Navaro morive mkhares moutsoda upro meti isaubro khalkhtan da gaatsnon rasapireben momavals. Ქართველი ემიგრანტების აქცია ათენში აქციის მონაწილეებმა სპეციალურ საარჩევნო სიაში რეგისტრაციის მოთხოვნით განცხადება შეადგინეს, რომელიც საბერძნეთში საქართველოს საკონსულოს გადაეცა. 505 განაცხადს საქართველოს საკონსულოს საგარეო უწყებას გადმოუგზავნის. აქცია გაიმართა ქალაქ სალონიკში, თუმცა ორგანიზატორების თქმით, ვიცე-კონსულმა ნიკოლოზ ნიკოლაძემ უარი თქვა განცხადების მიღებაზე. იგი საქართველოს მოქალაქის პასპორტის ასლთან ერთად დოკუმენტის ორიგინალსაც ითხოვდა. 200 მოქალაქიდან განცხადის შეტანა საკონსულოში მხოლოდ 60-მა შეძლო. ქართველი ემიგრანტები ამბობენ, რომ ვიცე-კონსულმა დროგანგებ გაჭიმა და მოქალაქეთა მიღება 13 საათზე შეწყვიტა. სიებში რეგისტრაციის ვადა 11 სექტემბერს იწურება.
Ეს შეგეხება მონაწილე ორგანიზაციები ხელისუფლებისადმი მიმართვას გაავრცელებენ. მიმართვაში კამპანია ეს შეგეხება მასკერისა და მასნოფერის პრინციპის გაგრძელებას მოითხოვს. მიმართვაში საუბარი შეეხება დაღადაღებული სატელიტური ანტენების თემასაც. Საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ კაკაბეჩი სტიქიით დაზარალებულ ოჯახებს კომპენსაციას არ აძლევენ მოსახლეობის დიდი ნაწილი ამბობს, რომ ისინი დაზარალებულთა სიაში ვერ მოხვდნენ. თანხა კი ისეთ ოჯახებს შარიცხა, რომლებსაც ნაკვეთი საერთოდ არ აქვთ. კომპენსაციების გაცემის პრინციპს უსამართლოდ მიიჩნევენ ქართულ ოცნებაში. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში კი ამ საკითხზე კომენტარისგან თავსი გავებენ. დედა კაკაო, რომელი ვაჭამთ? Sopel Kakabetshi mtsxovrebis 77 წლის ნადი კომარგებაძე 20 აგვისტოს მოსულმა სტიქიამ დააზარალა. Სიტყვამ გაანადგურა ბაღვენახი, სიმინდი და პამიდორი. Პენსიონერი ქალბატონი ამბობს, რომ კომპენსაციიდან მხოლოდ 1000 ლარი მიიღო, მაშინ როდესაც ის 100%-იან დაფინანსებაშია და 1500 ლარი ეკუთვნოდა. Სიმინდზე და პამიდორზე არაფერს არ ვაძლევთო. Არ გეკუთვნის სიმინდსა და პამიდორსაო. ეს რო გაფუჭდა 1500 მანათი აქ ჩემ შვილს ბანკიდან გამოტანილი. Რა უნდა მეიცე ხალხო რა? დაზარალებული კაკაბეთელები ამბობენ, რომ კომპენსაციების გაცემა შერჩევით ხდება. თანხა ბევრი ისეთ ოჯახს ჩაერიცხა, რომელსაც სასოფლო სამეურნეო სავარგულები საერთოდ არ აქვს. ვისაც ყოველ შემთხვევაში ნაკვეთები არ აქვს და ვენახები არ აქვს და ზოგს ხუთი პლანი ვენახი აქვს მარტო სახთან ისიც იმათ აიღეს კომპენსაციები თან 1000 ლარები და მეტებით ზოგმა და ვისაც მართლა ვენახები ქონდა რა სახთან ამაკ 17 პლანი ვენახი 80-იანი და ქვემოთ აი პირველად რომ მოვიდა სიტყვა 25 მაისს მაშინ და მე სიტყვა ისე რომ საერთოდ არ ვარგა წლობით არ ვარგა საერთოდ აღარაფრის იმედი აღარა აქვს ხალხს და არა ვარ საერთოდ სიაში მოხვედრი ხელისუფლების მხრიდან დაზარალებულების აღრიცხვის მეთოდს და კომპენსაციების გაცემის თემას უსამართლო უწოდა ქართული ოცნების საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა თინა ხედაშელმა. ავტომატურად პროცენტულად ხდება ზარალის განსაზღვრა, ანუ თქვენ თუ გქონდათ რაღაც ვენახი, იმ ვენახის 100% და ისეთ ყო 80 თუ 50 ამასისვლიან და არა იმას რამ ხელაა თვითონ ვენახი. შეიძლება გამოვიდეს, რომ თქვენ გაქვთ რაღაცა ორი რიგი ყურძენი და 100% გაგინადგურდათ, ამიტომ 1500 ლარი გადაგიხადონ და ვიღაცას 5 ჰექტარი ქონდეს და იმასაც 1500 ლარი გადაუხადოთ. მოსახლეობის ბრალდებებზე კომენტარის გაკეთებისგან თავს იკავებენ საგარეჯოს მუნიციპალიტეტის გამგეობაში. Andres Pograsusenma da Dimitri Shashkinma kartveli samkhedro mosamsakhureebi Afganetshi gaatsiles. Ofitsialuri tseremonia Shereul saaviatsio bazaze gaimerta. NATO's generalurma mdivanma kartvel samkhedro mosamsakhureebs sitqit mimarta da sakartvelos tavrobas ISAF-is operatsiayshi shetanili tsvlilistvis matloba gadaukhada. Afganetshi samshidobo misiayshi monatsileobis misaghebat sakartvelos sheregebuli zalebis 32 da 12 msubuki kveiti batalionebi miugzarvebian. Kartveli samkhedro mosamsakhureebi Helmandis provintsiayshi amerikuli kontingentis shemadgalobashi ISAF-is operatsiayshi ეში მიიღებენ მონაწილეობას. ისინი ამერიკელ საზღვაო ქვეითებთან ერთად 6 თვის განმავლობაში სრული სპექტრის ოპერაციებს განახორციელებენ. ქართველი სამხედროების ამოცანას ტერორიზმთან ბრძოლა პროვინციის სამოქმედო არეალში მოსახლეობის უსაფრთხოების მიზნით პატრულირება და მოძრავი საკონტროლო საგუშაგოების მოწყობა წარმოადგენს. ჩვენი კონტინგენტი გახდება ყველაზე დიდი ნატოს არაწევრ ქვეყნებს შორის. ეს არის უზარმაზარი პასუხისგებლობა ჩვენთვის, მაგრამ როგორც აღნიშნა დღეს ნატოს გენერალურმა მდივანმა, ნატო არის ჩვენი მომავალი სახლი. Afganetshi დაბრუნებისას თქვენ ნახავთ პროგრესს, რომელიც მიღწეული არის თქვენი თავდადებისა და თქვენს მიერ ჩატარებული წარმატებული ოპერაციების შედეგად. ამ შემოდგომაზე საქართველო გახდება ყველაზე უფრო მრავალრიცხოვანი შეერაღებული ძალების მქონე ქვეყანა აფგანეთში ISAF-ის პროგრამის ფარგლებში. მადლობა ხუთი საქართველოს ასეთი თავდადებისთვის.
NATO-ს გენერალური მდივანი საქართველოში ვიზიტთან დაკავშირებით ვიდეო მიმართვას არსებობს. ვიდეო მიმართვა სოციალურ ქსელ Facebook-ზე რასმუსენის ოფიციალურ გვერდზე გავრცელდა. მისი თქმით, NATO ეხმარება საქართველოს სომხეთსა და აზერბაიჯანს უსაფრთხოებისა და თავდაცვის სექტორში რეფორმებით და მოუწოდებს მათ, რომ განაგრძონ რეფორმების გზა. ერთად ჩვენ გსურს დავიცვათ სტაბილურობა ამ რეგიონში და განვავითაროთ დემოკრატია, თავისუფლება და ადამიანის უფლებების დაცვა. სამხრეთ კავკასიაში არის დიდი ეკონომიკური პოტენციალი, თუმცა ის დაბლოკილია გადაუჭრელი კონფლიქტების გამო. რეგიონში დაძაბულობა უნდა შემცირდეს და უნდა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ განხორციელდეს რეგიონული თანამშრომლობა და შერიგება, ნათქვამია განცხადებაში. ერთად ჩვენ გსურს დავიცვათ სტაბილურობა ამ რეგიონში და განვავითაროთ დემოკრატია, თავისუფლება და ადამიანის უფლებების დაცვა. სამხრეთ კავკასიაში არის დიდი ეკონომიკური პოტენციალი, თუმცა ის დაბლოკილია გადაუჭრელი კონფლიქტების გამო. რეგიონში დაძაბულობა უნდა შემცირდეს და უნდა გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ განხორციელდეს რეგიონალური თანამშრომლობა და შერიგება. ვინაიდან დღეს ვარ თბილისში, მინდა გამოვიყენო შესაძლებლობა, რომ საქართველოს ხელისუფლებას და ხალხს მადლობა გადაუხადო მხარდაჭერისთვის. საქართველო ნატოსთვის განსაკუთრებული პარტნიორი და ერთგულების მაგალითია. საქართველოს მნიშვნელოვანი წვლილი აქვს ავღანეთის სამშვიდობო მისიაში. შემოდგომაზე საქართველო გახდება ყველაზე დიდი კონტრიბუტორი ნატოს არაწევრ ქვეყნებს შორის და ეს უდიდესი მიღწევაა. ამგვარად ნატოს და ჩვენ პარტნიორებს აქ და სამხრეთ კავკასიაში აქვს მყარად ჩამოყალიბებული ფარგლები დიალოგისა და თანამშრომლობისთვის. ერთად ჩვენ შეგვიძლია გაუმკლავდეთ უსაფრთხოების გამოწვევებს 21 საუკუნეში. ჩვენ შეგვიძლია ერთად ვიმუშაოთ სტაბილურობის უსაფრთხოების შესაქმნელად, რასაც ეს რეგიონი იმსახურებს. Andres Pograsmusenis vizitis sheaphasa natsionaluri mozdraobis tsevrma Agaki Minashvilma. Man generaluri mdivnis vizits pozitivuri utsoda preskonferentsiaze umravlesobis ert-ertma tsevrma kartuli otsnebis tsevrebis citatebi tsaikitkha NATO-shi sakartvelos gatsevrianebis perspektivebtan dakavshirebit. Kartuli otsnebis tsevrebis kommentarebis kommentarebi Minashvilma negativurat sheaphasa is atskhadebs rom kartuli otsnebis tsevrebis kommentarebi tankhvedrashi modis rusul interesebtan. Ესეც მთელი დემოკრატიული თანამეგობრობა, მათ შორის ისეთი პოლიტიკური ლიდერები, როგორც არის პრეზიდენტი ობამა, სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი, პრემიერ-მინისტრი დევიდ კამერონი და სხვა ევროპელი ლიდერები, ღია დაფიქსირებენ და თვალსახად აფიქსირებენ მხარდაჭერას საქართველოს ევროატლანტიკური და ევროპული მისწრაფებებისა. ქართული ოცნება ღიად გამოდის ჩვენი ქვეყნის ამ ისტორიული არჩევანის წინააღმდეგ. ტრადიციულად ქართული ოცნების რიტორიკა სრულად შეესაბამება რუსეთის ხელისუფლების პოზიციასთან. დონორთა საკოორდინაციო შეხვედრა შინაგან საქმე და სამინისტროს საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტში. შეხვედრაზე სამინისტროს მიერ წარმოდგენილი იყო ჩატარებული კვლევების შედეგად გამოვლენილი საჭიროებები. პრეზენტაცია, რომელიც საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის წარმომადგენლებმა სტუმრებს წარუდგინეს, მოიცავდა ინფორმაციას ყველა იმ საჭიროებების შესახებ, რაც გააჩნია სამინისტროს სხვადასხვა ქვედანაყოფებს ტრენინგებისა თუ შესაძლებლობების გაუმჯობესების კუთხით. განხილული იყო სისხლის სამართლის რეფორმის ფარგლებში პოლიციის სამოქმედო გეგმის პროგრესი და ექვსთვიანი შესრულების ანგარიში. შეხვედრა საერთაშორისო და სამთავრობო ორგანიზაციების, ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა და დიპლომატიური მისიების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ყოველწლიურად ჩვენ გვეკმავთ დავახორციელებთ დონორთა კონფერენციას. ეს არის, ესე რომ ვთქვათ, ეგრეთ კარგი ფორუმი იმისათვის, რომ მოხდეს ასთა გასულა გამოსვლა მიმდინარე პროექტების და ტრეინინგების პროგრამების შესახებ დისკუსია, სადავართ რა გვინდა, რა საჭიროები აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს. საქართველოს ევროკავშირ შორის უკვეწლებია მიმდინარეობს ძალიან სპეციფიური დიალოგი სისხლის სამართლის სფეროში რეფორმებთან დაკავშირებით. ამ დიალოგის ნაწილი არის დონორთა შეკრებები და იმ საკითხების განხილვა, რომელიც ამათომ სფეროში სისხლის სამართლის რეფორმის განხორციელების პროცესში წამოიჭრება. განყურებთ ახალს 12 საათზე. ბექა ჯიქიძის ადვოკატს დაკავებულის დაკითხვაზე არ უშვებენ. ქართული ოცნების აქტივისტის ადვოკატი ვარლამ ხათრიძე უკვე 3 საათზე მეტია გლდანის ციხეში იმყოფება. ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით დაკავებულზე მიმდინარეობს ეწოლა. როგორც თედო კობახიძემ განმარტა, დაკითხვაზე ადვოკატს ციხის ხელმძღვანელი დავით ხუჭუა შესვლის უფლებას არ ეძლევდა. ციხის ხელმძღვანელობისგან არის დირექტივა, რომ ადვოკატი არ იქნას დაშვებული დაკითხვაზე, განაცხადა ვარლამ ხათრიძემ. დაკითხვა წარიმართა დაკავებულის ადვოკატის დაუსწრებლად და ამ ფაქტს ადვოკატი უკანონობას უწოდებს.
Bekajigitsestan amshamat mimdinareobs sagamozhebo mokmedeba shesruli arian gamozhieblebi da uplebas arazleben advokats rom daestros misi datskroshkopis dakitvas da vaqnebt David Khuchuas pasushkeblobis sagits romelits tvitnebobs am shemtkhovashi iqenebs uplebamosilebas borotat da arushvebs damouqidebeli profesiis adamias mis datskroshkoptan rom sheasulos man misi eso vtkat uplebamosileba dges chemi datskroshkoptan beka jikidzestan gamochadi rata moqtariqo chveni shekhvedra საჭიროშობის მერვე დაწესებულებაში უშუალოდ შესვლა შენობაში ჩემი არ მოხერხდა. მე რამდენჯერმე განუცხადე მათ რომ მათ არ ქონდათ უფლება დავეკავებინე იქ და შეეშალათ ხელი, მაგრამ მათი მხრიდან იყო წინააღმდეგობა რომ მე როგორღაც არ შევსულიყავი ბექა ჯიქიძესთან. Incidentis Sighnaghis rayonis Sopel Magaroshi Kartuli Otsnebis Akhalgazrduli organizatsiis tsevrebis Sopelshi saagitatsio masalebs arigebden rotsa matsan 5 utsnobi piri mevida da sitqveri da fizikuri shevratsqopa miaqena. Utsnobebs tanakhlda Sighnaghis munitsipalitetis agrebulos tsevri da Sopel Magaros deputati Georgi Babakishvili akhalgazdeba dakhmarebistvis politsia gamoitsakhes tumsa mat aravin dakhmarebia. Sighnaghis munitsipalitetis agrebuloshi momkhtartan dakavshirebit komentars araketeben da amboben rom Georgi Babakishvili shvebulebashia da samsakhulshi ardatis. Magaroshi qoit plakatebs varigebdit da khalkhro otsnobit im shesaprom 9 septembers telshi aris aktsia biznes iunitsan shekhodra aris da unebot chovlebirot mshidobian da utsbat arigebs dros ori makana movida zhan gavsobuli qono biçebi gadmoridne ikinebodne guakinebdnen chemtartit ert biçi qo imis meorne saxashi gaartqes plakatebs zagvartos qona me asave qo deputati magaroshi bar kvarigan makhsosutat Georgi Barbakishvili da no ert ert qo kidebulas peso iman tamburi plakatebs biçi ხოცი წამართო თავში ჩამარტყა ჩვენ პატრული გამლელი დეკაპი პოლიცია გავაჩერეთ მაგრამ მათმა მათ არანაირი რეაგირება არ მოახდინეს ამაზე და მაშინვე დატო ეს ქაურობა დახმარება ითხოვეს ყველა დახმარება მოვითხოვით მაგრამ არ დაგეხმარეთ ან ნაბერიკაშვილის შეხვედრა მოსახლეობასთან ქართული ოცნების გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ახაშენისა და ბაზის უბნის მოსახლეობას შეხვდა და მათ კოალიციის საარჩევნო პროგრამასა და პრიორიტეტებზე ისაუბრა. დეპუტატობის კანდიდატმა მოსახლეობას განუმარტა რომ კოალიცია ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ უპირველესი საზრუნავი სოფლის აღორძინება და სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობა იქნება. ერთი რამე უნდა თქვა, ეთყობა პატარა შიში მაინც არის ხალხში. ეს არ ეხება იმათ, ვინც აქ მოვიდა, მაგრამ უფრო მეტი ხალხი უნდა ყოფილიყო. ვერ მოდიან, იმიტომ რომ ზოგს დახმარება აქვს, ზოგს აშინებენ პენსიას მოგიხსნი, ზოგს სამსახურიდან გაგაგდებ. ხო ვიცით ეს არა, გამგებლები, ამ ნაცმოძრაობის წევრები დადიან, იციან ეს ჩვენი შეხვედრების გრაფიკი და წინასწარ დადიან სოფლებში და აშინებენ ხალხს. რა უთხარით ამ ხალხს? უთხარით ის, რაც ალბათ იციან. უთხარით ის, რომ დადონ სასწორზე. რა გაუკეთებია ბიძინა ივანიშვილს თელეთავისი ცხოვრების განმავლობაში და რას პირდებოდა ეს სახელმწიფო და რომ არაფერი არ გაუკეთებია და არცეთი პირობა არ შეუსრულებია. ეს ისეთი შეხვედრა იყო და ისეთი შემართებით არის ხალხი. ყველაფერი იციან და მოქმედებენ გონების კარნახი და სინდისის კარნახი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Incidenti Rustavshi Natsionaluri Mozdraobis mkhardamjerma Rustavshi Kartuli Otsnebis majoritari deputatobis kandidatis mosakhleobastan gamartuli shekhvedris shashlasada. Khutnomriani Maisurit Kalbatonmas Zviadzidzikurs kitkhvebi imastan dakavshirebi daustva tu ramdeni adamiani daasakma bolo ertitvis manzilze. Isetqvi Natsionaluri Mozdraobis kandidatis gamartjobistvis qolapers gaagetebs. Mosakhleoba ki aghnishnavs rom Kartuli Otsnebis kandidatis shekhvedrebze khshirat shishis gamo verdadian. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. რომ მოვდიოდი აქ მეზობელს უთხარი, წამოდი მე უთხარი და ნუ არა რა სამოფო, მე მეშინია ვერ წავალო, ვიციო რომ ივანიშვილს დაძდევენო, ეჭუბებიანო და მე ოშიშით ვერ წავალო. ეს ქალაქი გაღატაკებულია და არ ვაგა და ჩაძირული ქალაქი თავის სხვა ქალაქი მონახოს, მაგრამ რით უნდა დააფინანსოს ამ ეტაპზე? ეს ჩაძირული ქალაქი გამიგე? ერთი თვის წინაც იყო შეხვედრაზე და დასაქმების პროგრამა და აბა რამდენი ადამიანი დაასაქმა ამ ერთ თვეში გენაცვალე? მე უკვე მოსახლეობასთან იმაზე ავლაპარაკო პროგრამებს. არავით ლაპარაკობ როგორ უნდა დავიცვათ მოსახლეობა ზეწოლისაგან, რომელსაც უკვე სრულ უფრო და უფრო მეტად აშკარად ავლენს ხელისუფლება. ანუ ეს ტოტალური დაბარებები, ტოტალური სახლებში შევარდნები ლამის სახლზე.
Harvezebis archevno siaši ozrugetis mesamoce archevno olkši amurčevolta ertian siaši arsebul uzustobebze ganshadebas kartuli ocnebis evri aketepsis azagobrunzistmit. As 52 amurčeveli romlebis qvela archevnebze khmas 52 archevno ubanze azgleda akhla sva ubanzea gadamisamartebuli da khmis misatsemat fekhit 16 kilometris gavla moukhdebat. Opozitsioneri varaudobs rom harvezebis siepshi khelovnuri arasats ardasturebs olkis tamjdomare da ambobs rom siepshi arsebuli harvezebi kanonis tanakhmat gamosorda. Zemonatane și urmă de meuri ubanze, guau se seti, cum are uban, zirita de amul cevlebi, ce ne amul cevlebi, ca da tan liari, meuri moce ubanze. Romelic, da șorebul iaris, am sarciun, ce ne sarciun urmdan, ta a plăbit ruat la kilometri. Ca la ketet, amul cevlebi se sia, romelic, șetan liguax, sarciun, ulkși șetan liguax, იმ განცხადებით რომ საერთო განცხადებით რომ ითხოს ეს ხალხი გადმოვიდნენ საარჩევნო თავის საარჩევნო უბანში. ამჩერდა სიაში წვერები შეტანის თავგოლე სესულ განცხადებებს საარჩევნო ადმინისტრაცია დაუყოვნებლივ გადასცეს ამჩერდა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიას. კომისია განცხადების შესრულდან ორი კალენდარული დღის ვადაში გებს შესაბამის დადასტურებულ გადაწყვეტილებას. Მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებენ ქართული ოცნების წევრები ბათუმში. კოალიციის წარმომადგენლები გორგასლის ქუჩის მცხოვრებლებს შეხვდნენ და საარჩევნო პროგრამა გააცნეს. პარტიული სიით დეპუტატობის კანდიდატებმა აჭარის უმაღლეს საბჭოში ადგილობრივების პრობლემებიც მოისმინეს. Proporțiile sunt primele meiore mesame numere, vestrebit, a iam șef Petrem, dar nu ravați nu, tirita dat, tavar, putem ce ni s-ar cenu program. Da, tiram și mizlia, cred că tirva dat, dar monaților bunibrui ar cenevze, ar cenevși, ca să limit upro imediat atari scalhi. Vani Sajoni Sopel Zemoban și Mshore Bisamoci Ođahi Skolis care și Edar Čenili Mosahle oba izule bulia Bavšo Biskola și Mezobel Sopel și Edaron. Kancle bi sistema și Kanhurcele buli reformi și Edegat Zemoban și Arsa Bulma Dacle bi teman skolam funkcionire Bešetskuda. Cle bi skan volu beși skola da ingrada ga izar Svatgarski. Mi sad gelas Mosahle oba spiru tko bi sad gomi ak smoc gobili. Sopli sim Mshore ble bi ukma opile bez kamot kome radga skolis ka ukbe bam Sopli dan Mosahle obis migracija gamo izuja. Zemoban și Ar funkcionire vse ambulatoria da mošli lije Soplis kzac gansa gutre bitin zime situacija ამთარში როდესაც სოფლის გზა დითოვლობის გამო სამი თვით იკეტება. ზოგი ვანში დიარება, ზოგი სამხრეთში აგერ 4 კილომეტრი არის დაცილებული და თვილას ვიდიენ და საღამოს ხამე მოდიენ ბოლშევი და ვერც მეცადინობე და ვერაფერი. Არა გვაქვს არც საექიმო პუნქტი, არც ბაღი, არაფერი. ძალიან უყურადღებოთ ვართ, უყურადღებოთ ვართ მიტოვებული სოფელი და სკოლა არ არის, ექიმი არ არის, სამი თვე გზა იკეტება და თოულში ხან თუ გაგიჭირდა მინ მოგაკითხავს ვინმე, მინ მოგაკითხავს. თვის სანაბარაა ხალხი დატოვებული. Ჯერსელი აბონენტები მომენტალური გადახდის აპარატებით სარგებლობას ვეღარ შეძლებენ. ხელშეკრულების შეწყვეტის მიზნად ჯერსელი ასახელებს იმას, რომ წლების განმავლობაში მომენტალური გადახდების გაერთიანებული სისტემის მიერ ხდებოდა ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების დარღვევა. ჯერსელი აღნიშნავს, რომ მომენტალური გადახდების გაერთიანებულ სისტემასთან ურთიერთობა შეიძლება გაგრძელდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მათ მიერ სრულად იქნება შესრულებული ყველა ვალდებულება და გაფორმდება ახალი ხელშეკრულება, რომლითაც ნაკისრი ვალდებულებები უზრუნველყოფილი იქნება საბანკო ინსტიტუტებით. ამ ნაბიჯით დაცული იქნება როგორც აბონენტები, ები ასევე კომპანია ჯეოსელი შესაბამისად ყველა ის რისკი რაც დღეისთვის გახდა ხელშეკრულების შეწყვეტი საფუძველი ბუნებრივად ვეღარ იარსებებს იმ შემთხვევაში თუ შეპს საქართველოს OSMP დაუყოვნებლივ არ შეასრულებს ჯეოსელის კანონიერ მოთხოვნებს იძულებულები ვიქნებით სასამართლოს მეშვეობით დავიცვათ ჩვენი უფლებები აღნიშნულია ჯეოსელის განცხადებაში ეს იყო ამ დროისთვის პოლო ინფორმაცია მორიგი გამოშვებით 3 საათზე ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში დაგვალოთ.